big picture-ში ძარ მოგიდგინთ? იდეის ავტორი გობა თომაძე, პროდიუსერი გობა თომაძე, ფოტოგრაფი მიხა ზაქარიაძე, ოპერატორი გობა თომაძე. გობა თომაძის და მიხა ზაქარიაძის ფილმი „თვარე“ საუკუნების წინ გაჩნდა მოსაზრება, რომ თვარი დედამიწის ნაწილი იყო და შემდეგ გამოიყო მას ჯერ კიდევ, მაშინ როდესაც დედამიწა თხევად მდგომარეობაში იყო. თუმცა ამ მოსაზრებას ბევრი მეცნიერი არ ეთანხმება, რადგან ვერ დამტკიცდა. ამაზე დღესაც დაობენ და ამ საიდუმლოს ფარდა ვერავინ ვერ ახადა. ვინ იცის, იქნებ მომავალში ვინმე შეძლოს, რომ ახადონ ამ საიდუმლოს ფარდა. თვარი დედამიწის ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრია. მას რაიმ ფორმულ სახელს გარდამთვარსა არ გააჩნია, თუმცა ზოგადად მეცნიერულ შრომებში მას უნადაც მოიხსენებენ. მის სიმბოლოა ნახევარმთვარე. მთვარის საშუალო სიშორე დედამიწა 384 და 398 კილომეტრია. პერიგეუმში მანძილი 363.4 კილომეტრია და აპოგეუმში 405.696 კილომეტრი. დიამეტრი 3476 კილომეტრია. პირველი ხელოვნური ობიექტი, რომელიც მთვარზე დაშვა, იყო ლუნაური 1959 წელს. პირველი ფოტოსურათები მთვარის დედამიწისგან მოფარეულ მხარეს გადაიღო ლუნასამმა იმავე წელს. პირველი ადამიანები, რომლებმაც მთვარეზე ფეხი დადგეს, იყვნენ ამერიკელები 1969 წელს, ხომალდი აპოლო 11-დან. მთვარის დაბნელება მხოლოდ სამსახურებისას ხდება, როცა მთვარი დედამიწის ჩრდილში მოექცევა და მზის სინათლე მას ვერ სწუდება. მთვარი თითქოს ციდან ქრება. ჩვენ მთვარს მხოლოდ ერთ მხარეს ვხედავთ, რადგან იგი მუდამ ერთი მხარითაა დედამიწისკენ მოქცეული. არავინ იცოდა, როგორი იყო მთვარის უკანა მხარე, სანამ 1960 წელს ხელოვნურად თანამგზავრმა ფოტო არ გადაუღო დედამიწის ირგვლივ მთვარის ბრუნვისას მზე მის სხვადასხვა ნაწილს ანათებს. სინამდვილეში მთვარის ფორმა სრულებით არ იცვლება. იგი 27.3 დღეს ანდომებს დედამიწის გარშემო შემობრუნებას. მთვარის ფორმასრულების ფაზები ეწოდება, მაგრამ ეს ხანგრძლივობა არ ჩაითვლება ფაზების ცვალებადობის პერიოდის ხანგრძლივობად, რადგან სამხნის განმავლობაში თვით დედამიწაც გადაადგილდება თავის ორბიტაზე მზის გარშემო. რადგან მზის ხილული გადაადგილების მიმართულებაც იგივეა, რაც მთვარისა, დასავლეთ და აღმოსავლეთ, ამიტომ მოვლენო შეერთება უფრო გვიან მოხდება, ვიდრე 27.1 დღე-ღამე. ეს იგი ვიდრე ის დრო, რომელს მთვარეს ესჭირობა იმისთვის, რომ 360-იანი წრე, 360 გრადუსიანი წრე შემოწიროს დედამიწის გარშემო. ამგვარი დაგვიანება თითქმის 2 დღე-ღამეს აღემატება.